ზდარობა ყველას, მე ვარ დათო გეიმერი და დღეს მე თქვენ და დღეს მე გადავიღებ ტუტორიალს და გასწავლით თუ როგორ უნდა დავრეგისტრირდეთ YouTube-ში. პირველ რიგში ვხსნით ჩვენ საყვარელ ბრაუზერს, ამ შემთხვევაში მე გავხსნი Opera Mini-ს. აი გაიხსნა. ალბათ ყველა იცით რომ YouTube-ში დასარეგისტრირებლად ყოველთვის საჭიროა Gmail-ი. მოდი, ჯერ უნდა დავრეგისტრირდეთ Gmail-ში. ვკრებთ აი ასე gmail.com. შემდეგ კი შევდივართ Gmail-ში. იტვირთება. შემდეგ ვაჭერთ აი აქ პროფილის სურათს. პროფილის სურათს, დიახ. და ანგარიშის დამატება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ანგარიშის დამატება. შემდეგ ვიხსნით ახალ page-ს. ჩვენ არ გვაქვს ანგარიში, ამიტომაც ვაჭერთ ანგარიშის შექმნას. დავიწყოთ. აი ახლა აქ უნდა გავიაროთ ავტორიზაცია. მაგალითად ჩავწეროთ სახელი დათო. ჩემი სახელი და დვალიშვილი. გვარი რა თქმა უნდა ჩემი. მოდი იყოს დათო დვალიშვილი 5 ძაღლუკა gmail.com. ანუ უნდაერიოს ასეთი თქვენი სახელი და ანუ მომხმარებლის სახელი და გვარი უნდაერიოს, შემდეგ ციფრი ძაღლუკა gmail.com. ხო ხვდებით? პაროლი. ნუ პაროლი. მოდი იყოს აი ეს 162. პაროლი არის აუცილებელი, უნდა იყოს 8 სიმბოლო მინიმუმ, მაგალითად, იცოდეთ. ახლა შემდეგ იგივე უნდა გავიმეოროთ ამ ველშიც. დიახ, ახლა უნდა მივუზიდოთ დაბადების თარიღები. სექტემბერში ვარ მე დაბადებული, 26-ში, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ ერთი ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. თუ თქვენ არ ხართ 18 წლის ზემოთ, ანუ სრულწლოვანი თუ არ ხართ, მაშინ Google Gmail-ი მაშინ არ დაგარეგისტრირებთ, ამიტომ უნდა მიუთითოთ 18 წელზე მეტი ასაკი რომ იყოს, მაგალითად 1996. ეს უკვე 20 წელი, ხო? მე ვარ მამრობითი, თუ მდედრობითი ხართ, რა თქმა უნდა მიუთითოთ მდედრობითს, არა მგონია სხვა მიუთითოთ ვინმე. თქვენი ამჟამინდელი ელ-ფოსტის მისამართი, ანუ მაილი. მაილი, აი ეს არის ჩემი. ხო. შემდეგი ნაბიჯი. თუ ტელეფონი არ გვაქვს, შეგიძლიათ ეს ნაბიჯი გამოტოვოთ. ახლა რა ხდება? ბოლომდე ჩამოყევით და გაგიხსნით აი ამ ველს. პრემიანო. და თქვენ უკვე გაქვთ Gmail-ის აკაუნტი. აქედან გამომდინარე, შეგიძლიათ YouTube-შიც დაამატოთ ეს აკაუნტი. აი YouTube-ში როგორ ვამატებთ, იგივენაირად სრულიად ვაჭერთ პროფილის სურათს. ანგარიშის დამატება და ვწერთ იმას, რაც ჩავწერეთ Gmail-ის ველში. დღეისათვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ჩემი ტუტორიალი. თუ მოგეწონათ, რა თქმა უნდა, დაასუბსკრაიბეთ ვიდეო, გამოიწერეთ, ანუ ჩემი არხი, დალაიკეთ, დიზლაიქიც მიეცეთ, მაგრამ აუცილებლად მიუთითეთ კომენტარებში, რატომ მიეცით დიზლაიქი, რომ გავითვალისწინო შემდეგში. და მინდა გავრთო, რომ ერთადერთი ის არის ერთადერთი შევარდყოფას ვერ ავიტან და კიდევ მინდა გითხრათ, რომ როდესაც გამოვარდება რეკლამები, არ დააიგნორიროთ.. ეს არის ჩემი ახლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენი ერთი კლიკი ძალიან ბევრს ნიშნავს თითოეულ ვიდეოზე. ერთი დაკლიკება ნიშნავს ერთ ცენტს. თუ დააკლიკავთ, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით. ძალიან მჭირდება ეს კლიკები, ასე ვთქვათ, რადგან გავაძლიერო ჩემი YouTube-ის არხი, ვიყიდო ახალი თამაშები Steam-ზე. ნუ დღეისათვის სულ ეს იყო, დანარჩენი თქვენ თვითონაც იცით. ნუ კარგად ბრძანდებოდეთ.